ეს სიღნაღია ქიზიყის გული. იგი მდებარეობს კახეთში, გომბორის ქედის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში. დაარსდა 1762 წელს ერეკლე მეორის მიერ. მისი მოსახლეობა შეადგენს 1685 კაცს. ამ პატარა ქალაქს საზღვრავს გალავანი, რომელიც აგებულია ერეკლე მეორის მიერ 1762 წელს. მას დაახლოებით 4 ჰექტარი ფართობი უჭირავს. ჰქონია 23 კოშკი და 6 თაღოვანი კარიბჭე. მისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და სანახაობრივი ადგილია წმინდა სტეფანეს ეკლესია, რომელიც ერთ-ერთ კოშკში არის ჩაშენებული. სიღნაღში შევხვდებით მეორე მსოფლიო ომის მემორიალს, რომელიც წარმოადგენს რელიეფურ კედელს. მასზე გამოსახულია ომში დაღუპულ გმირთა სახელები. ამ კედლის წინ დაუმუშავებელი ლოდი დევს. იგი 1999 წლის 9 აპრილს ტრაგიკულად დაღუპულთა მემორიალია. სიღნაღის ლამაზ ქუჩებში სეირნობისას ჩვენ ხშირად შევხვდებით ხელნაკეთ, მოქსოვილ თექისგან დამზადებულ ნივთებს, სათამაშოებს, წინდებს, ხალიჩებს, კახურ ქუდებს და მრავალ სხვას, რომელთა დამზადების ტრადიცია უძველესი დროიდან იკიდებს ფეხს და მოსახლეობის ერთ-ერთი შემოსავლის წყაროა. სიღნაღიდან 2 კილომეტრის მანძილზე მდებარეობს წმინდა ნინოს სახელობის ბოდბის დედათა მონასტერი. იგი წმინდა ნინოს საფლავის ადგილასაა აგებული. სამონასტრო კომპლექსში შემავალი პირველი ტაძარი, წმინდა გიორგის სამნავიანი ბაზილიკა პირველ ქრისტიან მეფეს მირიანს აუგია. მე-5 საუკუნეში კი ვახტანგ გორგასაც გაუფართოებია. სამნავიანი ბაზილიკის სახე კი მე-8-მე-9 საუკუნეებში მიიღო. სამონასტრო კომპლექსში შემავალი ახალი ტაძარი კი 2019 წლის 9 ივნის კათოლიკოს პატრიარქმა და სინოდის წევრებმა საზეიმოდ გახსნეს. მონასტრიდან 3 კილომეტრში მდებარეობს წმინდა ნინოს წყარო. გადმოცემის თანახმად ის წმინდა ნინოს ლოცვით აღმოცენებულა. ამ წყალში განბანვის შემდეგ უამრავი სულიერად და ფიზიკურად დავრდომილი ადამიანი განკურნებულა. სიღნაღი ესაა ადგილი, სადაც ისტორია, სულიერება და სილამაზე ერთიანდება. ამ პატარა ქალაქს კი სიყვარულის ქალაქად მოიხსენიებენ.